ქვენ უყურებთ მე9:09-ზე, ჩვენი მოსმენა ასევე შეგიძლიათ რადიო უცნობზე FM 98. საქართველოში უძრავი ქონების მფლობელ უცხოელებსა და ინვესტორებს შესაძლოა ქვეყანაში მუდმივი ბინადრობის ნებართვა მიეცეთ. ამისათვის სხვა ქვეყნებისგან განსხვავებით ფაქტიურად უმნიშვნელო თანხაა საჭირო. კანონპროექტის მიხედვით მუდმივი ბინადრობის ნებართვა იმ უცხოელებზე გაიცემა, ვინც საქართველოში 100,000 ლარის ოდენობის უძრავ ქონებას ფლობს. პროექტის განხილვა პარლამენტის უახლოეს ხდომაზეა დაგეგმილი. უცხო ქვეყნის მოქალაქეებზე საქართველოში ბინადრობის უფლების დაკანონების შესახებ ინიციატივას თბილისის მცხოვრებნი არაერთგვარ უნათაფასებენ. ჩვენგან ბევრია წასული, სადაც საზღვარგარეთ ისინი ჩამოვიდნენ. იმათმა მცხოვრონ ჯოგია ვინემ უცხოელები. ბევრს აძლევენ მაგის უფლებას. ორ მაგი მოქალაქეობა და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. თავისთავად ხაზე რომ შეუძლია. ჩადოს ინვესტიცია და იყოს მოქალაქე. დატო უნდა იყოს პრობლემა. არ მისვის. ხელისუფლების ინიციატივასთან დაკავშირებით საქართველოს საფრანგეთის სავაჭრო ინდუსტრიული პალატის პრეზიდენტი ანტუან ბარდონი აცხადებს, რომ კანონპროექტში კონტროლის მექანიზმებიც უნდა იყოს გათვალისწინებული. ჩემი აზრით ძალიან ლიბერალური კანონი იქნება, მსგავსი კანონი სხვა ქვეყნებში არ არსებობს. მინდა აღნიშნო, რომ ყველა უცხოელმა ვერ უნდა მიიღოს ამ გზით ბინადრობის უფლება. ჯერ უნდა გაერიტოს იმ კონკრეტული ადამიანის წარსული, ვინც უძრავ ქონებას იყიდის ან ინვესტიციას განახორციელებს. მე ფრანგი ვარ და ვიცი, როგორი პრობლემები აქვს საფრანგეთს ემიგრაციასთან. საპარლამენტო უმრავლესობის წევრი და კანონპროექტის ავტორი ზვიად კუკავა აცხადებს, რომ კანონის მიღების შემთხვევაში ქვეყანაში მეტი ინვესტიცია შემოვა. უმცირესობის წევრი დიმიტრი ლორთქიფანიძე კი ამბობს, რომ კანონი დემოგრაფიულ პრობლემებს შექმნის. ჩვენ ვეუბნებით ნებისმიერ უცხო ქვეყნის მოქალაქეს, რომელიც საქართველოში დააბანდებს 100,000 ლარის ინვესტიციას, ან თუ მას აქვს უკვე მინიმუმ 100,000 ლარის უძრავი ქონება, ამ შემთხვევაში მას ეძლევა მუდმივი ბინადრობის უფლება საქართველოს შესაბამისი სტატუსით. აი ეს გამოიწვევს ბუნებრივია გარკვეულ საფრთხეებს ქვეყნის დემოგრაფიის წინაშე, იმიტომ რომ მკვიდრი მოსახლეობისთვის არ არის გარანტირებული ორმაგი მოქალაქეობის სტატუსი, რაც საქართველოს კონსტიტუციაში პირდაპირ არის გაწერილი. კანონპროექტი პარლამენტში უკვე ინიცირებულია და მისი განხილვა უახლოეს სესიაზე იგეგმება. კანონპროექტის დამტკიცების შემთხვევაში მუდმივი ბინადრობის ნებართვა ასევე უცხო ქვეყნის მოქალაქეთა ოჯახის წევრებზეც გაიცემა.